დიჩი ყოველ წამს მასწორებდა, რომ კამერისკენ გაიხედეო, მაგრამ კი, იყო ეგ ფაქტი. მე ძალიან შენ შენ პონტში იყავი გასული. მე ძალიან ჩავიკეტე რა, ადრენალინი მომაწვა, მინდოდა რომ აი ჯიუნასთან მებაზრა, ეს ყვირილი უფრო და უფრო მეტი ყოფილიყო. იმის ყვირილი გადაგეფარა. ანუ ძალიან მინდოდა რომ აი ეს ემოცია ისე გამისწორდა, რომ ყვირილი იყო, რომ კიდე მინდოდა რომ უფრო და უფრო ხშირად და მეტი ყოფილიყო და ასე ლექსივით ვაგრძელებდი წაკითხვას რა. ასე რომ პერფორმანსი ცუდი იყო ჩემი აზრით, ბევრად უკეთესი შემიძლია და ვიზამ შემდეგ ბეთლზე. ტექსტი, ნუ ტექსტი ძალიან მომწონს ჩემი და ძალიან ბევრი არ ვთქვი რა. ანუ გამოტოვე თუ? არა, თემა ის იყო, რომ უკვე ძალიან მიგრძელდებოდა რაუნდი, არ ველოდი, რომ ხალხი ასე ყველაფერს დაამუღამებდა და ყველაფერზე იყვირებდნენ. აი იქ წეღან აღვნიშნე, ეხლა ჩემთვის წეღან არ მაგრამ თქვენთვის წინა პოდკასტი არის. სტიჩის პოდკასტში აღვნიშნე, რომ აკაპელა რო არის, უფრო კარგად ამუღამებს ჟიურიც და ხალხიც, იმიტომ რომ გესმის. ბიტებში კიდე ცოტა იკარგება რა. ხალხმა გამაკვირვა რა, არ ველოდი და სიმართლე გითხრათ, ცუდი წარმოდგენა მქონდა საქართველოში ბეთელ კულტურის ცოდნაზე. არ მეგონა რომ ფანჩლაინებს გაიგებდნენ ამდენს.